Dilam și dobisa Sakartvelo, dgas 16 aprilie uqulebt 2:19 saate. Shinagan sakmeta saministros informatsiit gushineli aktsiis mimdinareobis dros politsiam administratsiuli samartal dargvavistvis 14 piri daagava aktsiis monatsileobis zaladobrivi khmendebis shedegat ki dashavda shinagan sakmeta saministros erti tanamshromeli romelsats samedicino dakhmareba dasjirda dashavebuli politselis foto socialur kselshi gavtsalda. Aktsiaze iqo araerti moetsodeba rom damurchilebodnen shinagan sakmeta saministros tsarmomadgenlebis canonier, motxomnas da argas denodnen shekrebisa da gamokhatvis tavisuplebis canonit dasashve parglebs. Administrațiul წესით დაკავებულია 14 პირი, ეს არის 166-ე მუხლი და 173-ე მუხლი. Აღნიშნული პირები აქციის მიმდინარეობის პერიოდში არღვევდნენ საზოგადოებრივ წესრიგს, პოლიციის თანამშრომლებს აყენებდნენ სიტყვიერ შეურაცხყოფას. Აქციის მიმდინარეობისას დაშავდა ერთი პოლიციელი, რადგანაც შესაბამისი რეაგირება მოახდინა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და გამოუწოდებთ აქციის მონაწილეებს, რომ თავიანთი პროტესტი გამოხატონ შვიდვითარებაში და არ გასცენ კანონის დადგენილ ჩარჩოებს. Rusabalis gamzirze, sadat mokala kebi gamčuralo biskanus, aprotestebnen spetrazmi, mašem de gamučindarac, ušol od akcijas mimdinareobisas, tribunidan erovnuli bankis, hopilma prezidentma, Georgi Kadagidzem gaaketa, moetsodebarom, akcijas monatsileobis, parlamentis shenobistvis, tsreda ertqat da kanondeblebistvis, qvela shesasrolidan khma mietsvinat. Moetsodebis paralelurat sakanondeblo organoshi, komitetis khdoma mimdinareobda, sadat kanonproekts ganikhilavdnen. Davarkat tre parlament samile shesasvlelidan chven unda gavagolot chveni khma. Magram amave dros kidev ertkhel shvidobianat qvelanairi shekhvatshe mokhlis gareshe aravitar shetkhovatshi ar miutset shesadlebloba tsamovegot provokatsiebze da tsamogvagot provokatsiebze. Amito zalyan shvidobianat qvelani ratkma unda ver movakhekhet am წრის შეკრას, მაგრამ იმიტომ რომ ამდენი ადგილი არ არის, მაგრამ ვინც არის მარჯვნივ მარჯვენა ასასვლელიდან, ვინც არის მარცხნივ მარცხენა ასასვლელიდან, დავიზრდეთ, გავაკეთოთ წეს. Parlamentis mimdebare teritoria akciis monatsileebma gvian ghamit datoves adgelze gvianobamde mobilizebuli iqo sapolitsio danaqopebi da spetsrazmis tsarmomadgenlebi mat teritoria mkhold mas shemdeg datoves rats demonstrantebma dashla daiqes shemdeg daiqo parlamentis mimdebare teritoriis dasuptavebats da avdga saavtomobilo motsraoba. Თითქმის 12 საათიანი ხმაურიანი განხილვის მიუხედავად კონსენსუსი არ შედგა. Არასამთავრობო ორგანიზაციების და ოპოზიციის წარმომადგენლების განცხადებით კონკრეტულ კითხვებზე კონკრეტული პასუხები მმართველი გუნდის მხრიდან მათ ვერ მიიღეს. Ასევე განმარტავენ, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი რუსულია და მისი მიღება ქვეყნის ევროპულ მომავალს დააზარალებს. Კონკრეტული დასაბუთება, რატომ უნდა ეწოდოს საქართველოს სასიკეთოდ გაკეთებულ საქმეს უცხო ქვეყნის ინტერესების გატარება, ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ და ის რასაც თითქოს ეს კანონი ემსახურება, სინამდვილეში ამიზნებს არ ემსახურება. Ეს კანონ პროექტი ემსახურება ორგანიზაციების განსხვავებული აზრის მქონე პირების საბოლოო დევნას და მათი საქმიანობის შეფერხებას. ქართული ოცნება ან იღებს ამ კანონს და ჩვენ გვეკეტება ევროკავშირისკენ გზა და ეს არის რუსული დავალება, ან ქართული ოცნება ადამიანებს უსმენს ოპოზიციას და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს. ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი და ქართველი ხალხი ამ კანონს უწოდებს, რომ ეს არის მიუღებელი და მთავარი დაბრკოლება საქართველოს ევროინტეგრაციის კონტექსში. ეს კანონი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაახლოებს რუსეთთან. Განსხვავებული პოზიცია აქვთ მმართველ გუნდში. მათი განმარტების განხილვის პროცესში ვერ მოისმინეს საკმარისი არგუმენტი, თუ რატომ არის კანონი რუსული. ქართული ოცნების წარმომადგენლები ოპოზიციას და არასამთავრობო ორგანიზაციებს საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობაში ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ ეს არის მათი ბრძოლა შავი ფულისთვის. კანონ პროექტის მიხედვით ყველა იმ მედია თუ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც უცხოური დაფინანსებაც აღემატება 20% დეკლარაციის წარდგენის ვალდებულება ექნება. Საკითხი პლენარულ სხდომაზე პირველი მოსმენით მიმდინარე კვირაში გავა. Nachet dagegmili shekvetili provokatsiats, nachet kurduli miparvats da ragats khelebis knevats, esi binzureebi nachet, magram
თავარია რომ მაქსიმალურად შევეცადეთ რომ საზოგადოება ვინც რეალურად დაინტერესებული იყო რომ გაეგო ამბავი ეს კანონი მართლაც რუსული ხო არ არის აი ვეხვეწებოდი მთელი ამ სიტყვის მნიშვნელობით ყველა ჩვენს ოპონენტს ყველა NGO-ს ყველა წარმომადგენელს რომ ერთი რაიმე არგუმენტი თქვით იმასთან დაკავშირებით რა არის ისეთი რაც ქართულ და რუსულ კანონებს ერთმანეთს ამსგავსებს და ეს არ არის სხვაგან არც ერთი ასეთი პუნქტი მათ მიერ წარმოდგენილი არ ყოფილა. ისინი ატყუებენ ახალგაზრდებს, ისინი ატყუებენ საზოგადოებას და ცდილობენ რომ რაღაცა საზოგადოების ღელვარება გამოიწვიონ ხელოვნურად რეალურად საუკუნის აფიორით, რომელიც საუკუნის აფიორასაც შაშანაც და წესაც ჰქვია რუსული კანონი და სინამდვილეში ეს გამჭვირვალობის კანონი და მათი ბრძოლა შავი ფულისთვის. კონკრეტული აქტორები ყავთ ამას, აი აქ დაგეგმილი პროვოკაციებიდან დაწყებული, გარეთ გადატანილი, ამას ვიღაცები დირიჟორობენ და შეიძლება ეს რა თქმა უნდა გულწრფელი ადამიანები იქნებიან, ვინც დააჯერეს, შეიძლება ძალიან ბევრი არ იყოს, მაგრამ დააჯერეს ადამიანები, გარკვეული ნაწილი ადამიანებისა, რომელი ადამიანების ფიქრობენ, რომ ეხლა რაღაც სამშობლოს იცავენ, თქვათ. ამ დროს ერთი სიტყვა ვერ თქვა ვერავინ, რატომ არის კანონი რუსულია, ან რატომ არის კანონი არაქართული, ან რატომ შეიძლება იყოს ანტიქართული. ერთადერთი რასაც ემსახურება, ეს არის გამჭვირვალობა, თუ არ იქნება ძალადობა მოქალაქეების მხრიდანაც, ბუნებრივია, არ იქნება არანაირი რეაქცია პოლიციის მხრიდან. ამაში მე ღრმად ვარ დარწმუნებული, თუ იქნება ძალადობა, ბუნებრივია, პოლიცია გასცემს ამას პასუხს. კანონის ფარგლებში. რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა ოკუპირებული სოფლების ზემო არცვისა და ოტევრის მიმდებარე უკანონო დააკავეს საქართველოს სამი მოქალაქე. ინციდენტის შესახებ ინფორმაციის მიღებისთანავე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გააქტიურდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ ოპერირებული ცხელი ხაზი. ასევე ინფორმაცია უკანონო დააკავების მორიგი ფაქტის შესახებ დაუყოვნებლივ ეცნობა ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეებსა და საერთაშორისო პარტნიორებს. დაბულია ყველა არსებული მექანიზმი უკანონო დაკავებული საქართველოს მოქალაქეების უმოკლეს ვადებში გასათავისუფლებლად. ომი გრძელდება ახლო აღმოსავლეთში. ისრაელის ომის კაბინეტი ჯერ კიდევ განიხილავს სამხედრო გეგმებს ირანის წინააღმდეგ პოტენციური პასუხისთვის, თუმცა პასუხის ფორმას არ აზუსტებენ. ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, ირანის თავდასხმა ისრაელზე ლეგიტიმური და პასუხისმგებლიანი იყო. სპიკერის თქმით, თეირანი არ ცდილობს დაძაბულობის გაზრდას, მაგრამ მიიღებს პროპორციულ ზომებს თავის დასაცავად. გავრცელებული ინფორმაციით, ისრაელი ღაზის სექტორის სამხრეთით ქალაქ რაჰბახზე სახმელეთო შეტევის პირველი ნაბიჯების გადადგმას აპირებდა, რასაც ხელი შეუშალა ირანის თავდასხმამ. ჰამასის მიერ მართული ღაზის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ისრაელის სამხედრო ოპერაციების შედეგად ბოლო 24 საათის განმავლობაში ანკლავში 68 ადამიანი დაიღუპა. რაც შეეხება მხარეებს შორის მოლაპარაკებებს, ისრაელის ინფორმაციით, ჰამასმა იმ ძევლების რაოდენობა ორჯერ შეამცირა, რომელთა გათავისუფლება ცეცხლი შეწყვეტის შეთანხმების პირველ ეტაპზე იგეგმებოდა. ეს მოლაპარაკებებში უკან გადადგმული ნაბიჯია. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის სხვა მნიშვნელოვან სიახლეებს შეგძლიათ გაესწროთ ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.gr. მე განახლებული ინფორმაციით გიბრუნდებით არცე.